ზოია კურტანიძე, 33 წლის, მაიორი. წლის აგვისტოს თვეში უკვე ოფიცერი ვიყავი, უკვე ოფიციალურად ვირიცხებოდი მაშინ და შეიარაღებულ ძალებში და შესაბამისად ფუნქცია მოვალეობის შესრულება, რაც ყველა სამხედრო მშვიდობიანობის თუ მიანობის პერიოდში ეკისრება, იგივე იყო ჩემთვის. წავედი ჩემს ქვედანაყოფთან ერთად, როდესაც გამოცხადდა განგაში. 2-3 თვე იყო გასული, რაც გავხდი ოფიცერი და უკვე აგვისტოში აღმოჩნდი ომში. და აგრეთვე ასაკიც. 22 წლის ვიყავი. როდესაც შენ ირჩევ პროფესიას, რომ იყო სამხედრო, უნდა იყო მზად, რომ შენს ქვეყანას ჭირდები როგორც მშვიდობიანობის, ასევე ომიანობის პერიოდში. კარიერაც სულ სხვანაირად მქონდა წარმოდგენილი, რატომღაც ყოველთვის ვიდექი მაღალ ქუსლებზე კაპოკოსტუმით, არ ვიცი, სადღაც მუშაობდი ოფისში, ასეთი იყო ჩემი წარმოდგენა და რადიკალურად შეიცვალა. დაახლოებით 4 წელი მსახურობდი საჰაერო თავდაცვაში, კარიერა გავაგრძელე როგორც შტაბის ოფიცერმა და დღეს დღეობით მსახურობ გენერალურ შტაბში. თავდაცვის სამინისტროში 2014 წლიდან არსებობს გენდერის თანასწორობის მონიტორინგის ჯგუფი და სწორედ ამ ჯგუფში ვარ 2018 წლიდან. ჩემთვის ძალიან საინტერესო აღმოჩნდა ამ საკითხზე მუშაობა. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის გენდერის კვლევა აღმოჩნდა ზუსტად ის, რაც პასუხობდა ჩემს ინტერესებს, ვინაიდან გენდერის კვლევაზე არის შესაძლებელი გენდერული თანასწორობის საკითხების შესწავლა, ქალთა უფლებების ისტორიული ასპექტები, ფემინიზმი და ასე შემდეგ. სწორედ ეს საკითხებია, რამაც ჩემი დაინტერესება გამოიწვია და დღეს უკვე ვარ სტუდენტი. მე როგორც სამხედრო, რომელიც ვიცავ მშვიდობას, ფიქრობ, რომ ჩემი ფემინისტური ხედვა გამოიხატება იმაში, რომ ხარს ვუჭერ ჩემი არსებობით, ჩემი პროფესიული განვითარებით და შესაძლებლობებით ქალთა თანავარუფლებიანობას, თუნდაც თავდაცვის სამინისტროში. თუ ჩვენ გავითვალისწინებთ საქართველოს გეოპოლიტიკურ ვითარებას, შეუძლებელი არის ვიძახოთ, რომ მილიტარიზმი აზიანებს ქალებს, როდესაც ჩვენ სხვა საკითხების და გამოწვევების წინაშე ვდგავართ. მე ვფიქრობ, რომ ვიდგე ქვეყნის სადარაჯოზე და ვიდგე თავისთავად ნიშნავს, რომ ვიდგე მშვიდობის სადარაჯოზე, არ მოდის წინააღმდეგობაში არაფერთან და არავისთან.